კოალიციამ ცვლილებებისთვის ოფისი ხარაგაულშიც გახსნა. ადგილობრივები ამბობენ, რომ გუშინ გამგებლები სოფლებში დადიოდნენ და მოსახლეობას აფრთხილებდნენ, არ მისულიყვნენ ოპოზიციასთან. შეხვედრა მაინც შედგა, სადაც ადგილობრივებმა მთავარ პრობლემებად სოციალური საკითხები დაასახელეს. კოალიციის ლიდერებმა ისაუბრეს გეგმებზე. ხარაგაულის შემდეგ დღეს რეგიონულ ოფისს კოალიცია თერჯოლაშიც გახსნის. ყველგან გაჩნდება ნომერი 4. თელ საქართველოში გაიცნება ნომერი 4-ის საარჩევნო შტაბები. რატომ ინდა წელს არავის არ აქვს უფლება დამარცხების. ხშირად მეკითხება დღეს ხარაგაულში მეკითხეს, აი კონკრეტულად რას გვირდებით? რას გვირდებით? ძალიან მარტივი პასუხია. ძალიან ბევრი რამ არის შესაძლებელი და ძალიან ბევრი ძალიან სერიოზულ კომპლექსურ პრობლემას მარტივი გამოსავალი აქვს. ეს მარტივი გამოსავალი დღეს მდგომარეობს ქართული ოცნების რეჟიმის ცვლილებაში.